გამარჯობა, გესალმებით. მე ვარ შავი გაბი. მოკლედ. ახდენილი ოცნება თქვენთვის და რა ვიცი, ჩემთვისაც. მოკლედ. ამოვედი ტყეში. მეგობრებო, თასთან. ეხლა განახეთ აქ როგორ დაქანებაა. ეხლა მე არ ვიცი, მაგრამ აი ეს პირდაპირ ვაპირებ შესვლას, ბილიკია. ამ ბილიკს ჩაუყვები, მერე გადავალ იქეთკენ, ქვევით. და ჩავალ რა მშვიდობიანად და კარგად მოკლედ. ესე რომ, რა ვიცი, ჩემი აზრით კარგი ვიდეო უმთლად არ არის, იმიტომ რომ აქ ვერ განახებთ ეხლა მე მწვავ იმას ავწვავ თუ რაღაცას, იმიტომ რომ ნაწვიმარი ტყე არის და მოძრაობა ასევე ძალიან რთული არის ამ ნაწვიმარ ტყეში და არ ვიცი მოკლედ რა როგორ იქნება, მაგრამ ასევე თავდაცვისთვისაც მაქვს რაღაცა ნივთები, ესე რომ მაგაზე არის ნერვულად შემოგამწერება ყველაფერი კარგად და მშვიდად არის. მე ხა სადაც ვიმყოფები, ეს არის მთის შუაგული. ხო, მთის შუაგული. აქეთკენ გზა გადის, რომელი გზაც სხვა მხარეული გზა მედის. აი, აქეთკენ კიდე ჩემი გზა იქეთ იკეთი არის. ეხა მე აქეთკენ წამოვალ, აი რა კაია ბავშვობა. ჩემი აზრით აი ესეთი რაღაც კაია თან. სამწუხაროდ ამბობ, წვიმა დამემთხვა, რასაც ძალიან ნერვები მოშლილი ვარ, არ გადამოწყვეტია. ამინდი. ჯანდაბას მეთქი რა ამინდიც იქნება. წამოვალ. წამოვიდი. კარგ წვიმაში. ესე რომ, რა ვიცი. თუ მოგეწონებათ დაალაიქეთ და გამოიწვიეთ ჩემი არხი, ძალიან გთხოვთ. ძალიან მიყვარხართ, მე თქვა ჯანმრთელად და კარგად დავყვეთ ყველა. ნახვამდის. არა, ჩემ გამწვევ რაღაცას გეტყვით. ეხლა უკვე ჩამოვედი. მოვარჩი უკვე ასე ვთქვათ, ბოლოს შემოსვლაზე გამიწვიმდა და გეფიცებით პირდაპირ მაგარა ვიწვალე. ნაწვიმარის იმაზე უბრალოდ რომ აი რაღაცა მიიქნება, რაღაცა გამიკეთებინა რა, რაღაცა ჩამოსულიყავი. არ ჯოხი მქონდა არც არაფერი. აი უფალს შევედრე და უფალის ძალით ირება შენ და ღმერთო ჩვენო ლოცვით ჩამოვედი წყნარად მშვიდად გზაზე. ეხლა გავაგრძელებ მშვიდად წყნარად და გზასა. ზერო პრობლემა აღარ არის. ყოველთვის იცოდეთ. უფალი მუდამ ჩვენ გულშია. მუდამ. უფალი ადამიანს არასდროს არ მიატოვებს. არასდროს. თორე თავად ადამიანმა არ გადაუხოს ღვთის გზას. საერთოდ გამომწერებო. მეთმა ჯანმრთელად და კარგად გავყოფოთ და არ გატყოფილიყავით და ღამის თევრის ვიდეოს კიდე აი ხა ადგილი მაქვს არ მოვიქ მაგ ადგილზე შემოგთავაზებთ. იქ მაღალ მთაში შემსვლელი აღარ ვარ. გამაგრე გაურისქე კიდე. ასე რომ გამომწერება ღმერთმა ჯანმრთელად გავყოფოთ და ნახვამდის.